народу я подкреслю ყველა ჩვენი პარტნიორი თანხდება რომ უკრაინის ბრძოლა რუსეთის წინააღმდეგ არის თავისუფალი სამყაროს ყველა ქვეყნის საერთო ღირებულების დაცვა ჩვენი საერთო თავისუფლების და თუ ასეა მაშინ ჩვენ გვაქვს უფლება გვქონდეს სრული და სასწრაფო დახმარების იმედი განსაკუთრებით იარაღის კუთხით ყველაზე რთული ვითარება დღეს დონბასშია Бахмути, Попасна, Северодонецки. Ам мимартулебит оккупантеби ყველაზე დიდ აქტივობას იჩენენ. Მოაწყვეს ხოცვა ჟლეტა და ცდილობენ გაანადგურონ ყველაფერი ცოცხალი. Аравис გაუნადგურებია Донбасი, ისე როგორც ამას ახლა რუსული არმია აკეთებს. Омის მომავალი კვირები რთული იქნება. Ჩვენ ეს უნდა გვესმოდეს, მაგრამ არ გვაქვს სხვა არჩევანი. Ბრძოლისა და გამარჯვების გარდა, იმიტომ რომ ოკუპანტებს სურთ წაგვართვან არა მხოლოდ ერთი რამ, არამედ ყველაფერი რაც გვაქვს, მათ შორის უკრაინელების სიცოცხლის უფლება.